სვისუბანში მდებარე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით მექვაბიშვილი შემოგვიერთდა სტუდიაში. დიდი მადლობა მამა დავით. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. აი ხართ. დიდი მარხვის გარდამავალი პერიოდი და მზადება ვნების შვიდეულისთვის. სწორედ ეს თემა შევარჩიეთ დღეს თქვენთან სასაუბროდ. რატომ ატარებს ასე დიდ მნიშვნელობას ვნების შვიდეული ქრისტიანი ადამიანის უსამკითხვით დავიწყოთ ჩვენი საუბარი. ეხლა ეს დიდი მარხვა არის, ზოგადად ქრისტეშობის მარხვაც, მაგრამ ეს კიდევ ერთი კვირა დამატებით იქ არ არის. ეს არის მარხვა, რომლის დროსაც მთლიანად უნდა მოხდეს ადამიანის ფიზიკური და სულიერი ძალების დახარჯვა მსახურებისთვის და იმისთვის, რომ მორწმუნე ადამიანმა განიცადოს აღდგომის დიდებულება. და აი თან წელს ეხა ისე დაემთხვა, რომ ხარება, ლაზარეს აღდგინება და ბრძოლა, ეს პარასკევი შაბათი კვირა, სახსნელო დღეები არის და ამის შემდგომ უკვე ალბათ ყველა მისე უნდა მოიცალოს და დაალაგოს თავისი ცხოვრება, ყოფითი ცხოვრება, საქმეები, რომ მაქსიმალურად იქნეს გატარებული ეს ვნების შვიდეული წმინდა ეკლესიაში, იმიტომ რომ ხა მარტო საკვებისგან თავის შეკავება და ესეთ მკაცრი და უზეთო მარხვა, ნუ ესეც ხშირად რთულად შესაძლებელია, ნუ ეს ყველაფერი ხა რომელსაც ჩვენ ხადაგებთ მოდის მონასტრებიდან ბერებმა შეადგინეს ეს ტიპი კონები და იმათვის სათქმა უნდა გაცილებით მარტივი იყო ამ ყველაფრის შესრულება. ჩვენ შემთხვევაში ვცდილობთ რომ მიუბაძოთ ახლა სამონასტრო წესდებებს და ვფიქრობ რომ ძალიან დიდი წარმატებითაც ხდება ეს ყველაფერი თანამედროვე ცხოვრებაში. თანამედროვე ადამიანს ყველაზე ასე ვთქვათ მეტად რაც ემარტივება არის მარხვა, იმიტომ რომ მოსაწონი არის ეს თანამედროვე ადამიანისთვის, ამსუბუქებს, ამხიარულებს, ზედმეტობას აშორებს, მაგრამ როგორც თქვით, ნუ მარტო ეს არ არის. იმიტომ იყო ეხა ეს 40 დღე, მსობის დღეს და სწავლულზე უკვე ფაქტურად ხდება დასრულება 40-დღიანი მარხვისა და იწყება ახალი ეს ვნების შვიდეული, რომელიც ძველ დროში თალკე მარხვათი იყო, მაგრამ ნუ მაინც მიერთებული იყო ამ პერიოდს. იმიტომ რომ ჩვენ ესე იგი შევაჯამოთ ჩვენი გამვლილი ეს დიდი მარხვის პერიოდი, შევაჯამოთ ჩვენი ცხოვრება. უნიკალური ლოცვა არის ეფრემასურის ლოცვა, რომელიც აი ძალიან გვახერდებს საკუთარ თავში და ძალიან დიდი თავმდაბლობით და ქრისტესადმი ეს შეერთების სურვილით და ჩვენი ცოდვებისაგან შესაბამისად გათავისუფლების განწმენდის სურვილით დავიწყოთ ეს ვნების შვიდეული და ეკლესია გვთავაზობს უნიკალურ საკითხავებს. ეხსენებათ ორშაბათს, სამშაბათს და ოთხშაბათს მთელი ოთხთავი იკითხება. იოანეს სახარების რაღაც ნაწილი რჩება, რომელიც უკვე გადადის 12 ვნების სახარებაზე და ნუ ძველ დროში ესე ტრადიცია იყო, რომ ეს მთელი ოთხთავი მთელი დიდი მარხვის განმავლობაში იკითხებოდა, მაგრამ ეკლესიამ დაინახა მერე, რომ ადამიანები უფრო მეტად ეკლესიაში მიდიოდნენ ესე ბოლო პერიოდში ვნების შვიდეულში და ნუ ესეთი წესიც არის ახლა თანამედროვე პრაქტიკაში დამკვიდრებული, რომ ერთიანად იკითხება ეს ოთხივე სახარება და ამას ნამდვილად დარნო დააკლდეს მორწმუნე ადამიანი და თვითონ ის რომ ადამიანმა მთელი ამ ხნის განმავლობაში იმარხულა, ეცადა რომ უფრო წინ წასულიყო ქრისტესთან ურთიერთობაში, ეს თავისთავად ადამიანს აძლევს უფრო მეტ გასაქანს სულიერ სამყაროსადმი, უფრო მეტად აღქმადი ხდება სულიერი საგნები და თვითონ ის სახარების საკითხავებიც, იმიტომ რომ ეხა თუ ჩვენ შევადარებთ ჩვენს აღქმას სახსნელო პერიოდში და მარხვის პერიოდში სულიერი საკითხავებისადმი, კარგად დავაკვირდებით, რომ მარხვის პერიოდში უფრო მეტი გაგება ხდება და დაჯერება, რა თქმა უნდა, იმ სულიერი სამყაროს, რომელიც რეალურად არსებობს და ღვთის დიდებულების, იმ ხატის დიდებულების, საღვთო საიდუმლოებების. ასე რომ ეს არის უნიკალური პერიოდი, რომლის მსგავსიც ფაქტურად მთელი წლის განმავლობაში ჩვენ აღარ მოგვეცემა და კიდევ ერთი მოწოდება წმინდა ეკლესიიდან ყველა ადამიანს, ვინც ვერ იმარხულა ამ დრომდე, ეკლესია არავის არ ართმევს შესაძლებლობას მადლის მისაღებად. პირიქით ჩვენ გვაქვს ახარებისეული გავი, სადაც უფალი ბოლო ჟამს მოსულსაც კი იგივე მადლს ანიჭებს. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი არის ეს გამოცდილება, ადამიანი თავიდანვე შეუდგა წმინდა ეკლესიის მცნებებს ქრისტეს უფრო მეტად დასამკვიდრებლად, მაგრამ ეკლესია ამბობს იმას, რომ გვიანი არასდროს არ არის და მე ყველას მოუწოდებ, რომ ეს ერთი კვირა მაინც ეს ვნების შვიდეული შევინახოთ და მე არ მეგულება დღეს მოძღვარი, რომ ერთი კვირა თქვა ესე ადამიანმა მაგრად მოინდომოს, აღსარება ჩააბოროს გულწრფელად, მოინდომოს თავის ცხოვრების შესვლა და თქვა მონაწილეობა არ მიაღებინოს, ანუ არაზიაროს დიდებულ დღეებს, იგივე დიდხუთ ჩაბათს, დიდ ჩაბათს და ნუ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე და თან
აი ამ სახარებების კითხვის შემდეგ არის ორშაბათ, სამშაბათ და ოთხშაბათ პირველ შეწეულის ლიტურგიები. საკმაოდ მკაცრი არის ეს. მკაცრი და ასე ვთქვათ, მოცლას საჭიროებს ერის კაცთაგან, რომ გაგებულ იქნეს ეკლესიის ხმა ამ პერიოდში. Და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღე ვნების შვიდეულში არის დიდი ხუთშაბათის დღე. Ჩვენ არამარტო ვიხსენებთ ადამიანთა ხსნის ყველა განგებულებას და განსაკუთრებით ზიარების საცხოვრებელ მცნებას, არამედ თანამონაწილეები ხდებით საიდუმლო სერობისა, განსაკუთრებული აღქმა, დაჯერება და სიახლოვე მოდის აი ამ დროს საიდუმლო სერობისადმი, რადგანაც ეკლესია თავისი საკითხავებით ძალიან დიდი სახარება მოცულობითად იკითხება ამ დღის ლიტურგიკულ დღეს. Ამ დღეს არის უამრავი საეკლესიო საგალობლები, რომლებიც წლების განმავლობაში იქნებოდა. როგორც ხედავთ ჩვენ, თანდათანობით ეკლესიამ თავისი ეს ქადაგების ფორმა და რწმენის გადაცემის ფორმა უფრო მეტად დახვეწა და დღეს ძალიან გამარტივებული არის ეს ყველაფერი. მთავარი არის უბრალოდ ადამიანის მონდომება და აუცილებლად თანდათანობით ესეთ ცოცხალი რწმენა დამკვიდრდება ყველა ადამიანში. Და აი ამ დღეს აღესრულება დიდ ხუთშაბათს ბასილი დიდის წირვა, ეპისკოპოსის მთავრის წირვაზე სრულდება ფეხების დაბანვის წესი, დღე როდესაც უფალმა გვაჩვენა ენით გამოუთქმელი თავმდაბლობა. ჩვენ კი ვხედავთ, რომ დღეს ისეთ ცხოვრებაში ვცხოვრობთ, ეხა მეც ვიტყვით ჩემს ახსარებას, რომ ძალიან ხშირად ვარდები ამ პარტავნებაში, ალბათ სულ ამ პარტავნებაში ვარ, ალბათ მეტნაკლებად ყველანი ესე ვარ, ხიბლის ქვეშ ვარ. Მაგრამ აი ეს ქმედება მაცხოვრისა, სამან დიდი სიმდაბლის მაგალითი გვიჩვენა, უნდა იყოს გამსაზღვრელი ჩვენი ცხოვრების წესისა, ხო? მარტო ლოცვა რას გვარგებს, მარტო რწმენა რას გვარგებს, თუ თავი არ დავიმდაბლეთ. აი ერთ-ერთი საკითხავში სოლომონის სიბრძნეში წერია, რომ რაც უფრო მეტად წარემატები შენს საქმეებში, უფრო მეტად დაიმდაბლე თავი შენი. Ну თავმდაბლობა ეს არის თავისთავად რა თქმა უნდა მოყვება მარხვას და ლოცვას შენ, რაც უფრო მეტად უახლოვდები ღვთის მალს, მეტად შემოდის შენში ღვთის ნათელი და გრძნობ შენს უღირსებას, ხომ? მაგრამ ეს თავისთავად ეს პროცესი არ იმართება, მაგრამ თამდაბლობა ეს არის განშის უნარით მოპოვებული უმაღლესი სათნოება, როცა ჩვენ უნდა დავაჯეროთ ჩვენი თავი, რომ მართლა შიშველი მოვედით, შიშველი წავალთ და თუ კი რაიმე კეთილი საქმე გაგვიკეთებია როდესმე, ეს ჩვენში აღსრა ღვთის მადმა და მანვე გაგვიყვალა გზა სიკეთისკენ და უმეტესწილად ალბათ შეიძლება 100% ესე შეიძლება ითქვას კიდევაც, როდესაც ჩვენ თავს წარმოვაჩენთ ზღვაზე უფრო უპირატესად, ჩვენ აი ამ დროს პირდაპირ ვიტყვი რომ გონება გვაქვს არეული, იმიტომ რომ ჩვენ რა ვიცით იმ ადამიანის ცხოვრება. ხო აი ლოგიკურად როც რო ესე შევხედოთ, არ ვიცით ჩვენ ადამიანის გულში რა ხდება, მას როგორი სინანული აქვს, ის როგორ ემსახურება უფალს, ჩვენ მას სამწუხაროდ ადამიანებს განვიკითხავთ და ვშიით იმოცემულობით რამდენ რასაც ჩვენ მას ვხედავთ და ქვესმის მისი საქმეები. Და ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის ეს დიდი ხუთშაბათი. ზოგ ტაძარში ამავე დღეს აღესრულება 12 ვნების სახარება, ზოგ ტაძარში პარასკევს ადრე დილით ცისკარზე და ეს 12 ვნების სახარება ნამდვილად აძლევს ყველა ქრისტიანს იმ დიდი სიყვარულის განცდის საშუალებას, რაც ქრისტემ გამოავლინა ჩვენს მიმართ. ეს სიყვარული უფალს ყოველთვის ჰქონდა, აქვს და ექნება, ღვთის ბუნება არასდროს არ შეიცვლება. Да, ჩვენ ყველა უნდა ვეცადოთ, რომ ეს ღვთის დიდი სიყვარული დავინახოთ. Უფალი ერთგვარად ესე შეიძლება ითქვას, რომ იძულებულიც კი გახდა, რომ გადმოეღვარა ეს სიყვარული, რადგანაც თავისთავად ადამიანი ვეღარ ბრუნდებოდა უკვე დაცემის შემდეგ ღვთის სიყვარულში და უცა ვერაფერი ვეღარ შველიდა უფალს, უფალმა ეს ღვაწლი აღასრულა და ეს 12 ვნების სახარება მთლიანად წარმოაჩენს ქრისტეს ვნებებს, თუ მან რა აღასრულა ჩვენი გადარჩენისთვის. Რა თქმა უნდა, მას როგორც ღმერთს ძალიან მარტივად შეეძლო ამ განსაცდელებისგან თავის დაღწევა, უბრალოდ ერთი სიტყვა იყო საჭირო, როგორც ის თავად მოწმობს ახარებაში, რომ მე შემიძლია 12 გუნდი ანგელოზს აქ წარმოვადგინო. ანგელოზებს აქვს ძალიან დიდი ძალა, მაგრამ მან ნებსით საკუთარი ნებით ესე ადამიანებს მისცა იმისი უფლება, რომ ყველაფერი გამოეულინათ მასზე. იგივე ცნობის დღესასწაულზე მაგალითად სიყვარულის გამოვლინება, ხოლო ვნების დღეებში ეს სიბოროტის გამოვლინება და ნუ ერთ-ერთი მთავარი დღე, რომელსაც ჩვენ ვეძახით წითელ პარასკევს, როდესაც სამყარომ და ისე ვიტყოდი, რომ ძალიან ხშირა ჩვენს უმძვინვარესი განაჩენი გამოგვაქვს ყოველთა მეუფისთვის, სიკვდილი ჯვარზე გაკვრა ჩვენი ცოდვების გამო და უსიყვარულობის გამო.
რომელ დღესაც მზე დაბნელდა, ძველი აღთქმის ტაძრის კრეცაბმელი გაიპო, მკვდარნი აღსკენ, რადგანაც სამყაროს შემოქმედი ჯვარზე დანჯებოდა და ჯვარზე აღესრულა. ნუ ღმერთი ჯვარზე მოკვდა, ესე ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები არ განვაცალკავებთ ადამიანურ ბუნებას და საღვთობუნებას, ეს ორივე ერთპიროვნებაში არის დადგომილი. Რა თქმა უნდა, ადამიანურ ბუნებით მოკვდა, მაგრამ ზოგადად ვამბობთ, რომ ღმერთი მოკვდა ჯვარზე და მან თავის ეს განთქმული ხელებით მთელს კაცობრიობას მოუწოდა მასთან მისასლულად, შერიგებისკენ, მიტევებისკენ და ის ზოგ ხატზე ქრისტე ეს მაკურთხეველი ხელით არის ესე ჯვარზე გაკროლი გამოსახული, რომ იქიდანაც აკურთხებს ყველას. მამები ამობენ, რომ ის განსაკუთრებულად ელოდებოდა მის ამორჩეულ ადამიანს, ხომ, იუდა ისკარიოტელს. უფალი მზად იყო, რა თქმა უნდა, მისთვის მიეტევებინა ცოდვები და ის ხელი და ის ფეხი, რომელიც ჩვენ განვყავით და გადავტვით ურჩობისკენ, სწორედ აი ურჩობის აღსახოცად, როდესაც ესე სამშვალი დაემშვალა მის უხრწნელ ხელებში და ფეხებში ქრისტეში, მოვიდა უფალი, რომ ჩვენი ეს დომილება და ურჩობა აღეხოცა და გვერდი, რომლისგანაც შექმნილი იყო პირველი ქალი ევა, საიდანაც შემოვიდა პირველი ცოდვა სამყაროში, სწორედ აი ამ ყველაფრის დასალაგებლად უფალი მიითვალოს ჯვარზე გაკვრას და ის მტრებიც კი, რომელთაც იოტის ოდენა მაინც ნატამალი სწრაფვა ჭეშმარიტებისგან ჰქონდათ, თუნდაც ლონგინოს ასისტავი, რომელმაც ლახვარი უგმირა მცხოვარს გვერდში, ისიც კი ქრისტეს მიმდევარი გახდა და აღდგომის მქადაგებელი. და უნებურად ის ადამიანები, რომლებიც დადგენილნი იყვნენ ქრისტეს საფლავზე იმისთვის, რომ მოციქულებს არ მოეპარათ და თან ეს იყო, რა თქმა უნდა, განჩინება სინედრიონის წევრების და სამი დღის განმავლობაში განსაკუთრებულად ყოფილიყო ქრისტეს საფლავი დაცული, მას შემდეგ, რაც აღდგა უფალი ესო ქრისტე მკვდრეთით და ნუ ეს დიდი რეალობა იხილეს მცველებმა, შიშისაგან იქნეს ვითარც მკვდარნი, ამის შემდგომ დაიწყეს ქადაგება იმისა, რომ როდესაც ჩვენ გვეძინა, მაშინ ქრისტე აღდგა და სწორედ ეს იყო პირველი დიდი ქადაგება ქრისტეს აღდგომისა. უბრალო ხალხი ლოგიკურად ეს შეკითხვას უბრუნებდნენ მათ, რომ თუ კი თქვენ გეძინათ, მაშინ რა იცით, რომ მოციქულები მივიდნენ და მოიპარეს ქრისტეს სხეული და როგორ შეიძლებოდა ესე გუშაგად დადგომილ მცველებს, რომელთაც ძალიან დიდი თანხა ჰქონდათ ამაში აღებული და ამისთვის იყვნენ გაწვრთნილები, მათ გამოპაროდათ ქრისტეს სხეულის მოპარო. რა თქმა უნდა, ჭეშმარიტად აღდგა ქრისტე და ხალხი ამას იჯერებდა. საერთოდ გულწრფელ ადამიანს და ესე სულიერად მხედველ ადამიანს აქვს იმის უნარი, რომ ადამიანს თვალებში ჩახედოს და გაარჩიოს ის სიმართლეს ამბობს თუ ტყუილს ამბობს. და ნუ ესე მოკლედ ეხა გავდივართ ამ დღეს, მაგრამ რეალურად ეკლესია გაგვატარებს ერთი ერთში ჩვენ გოლგოთის გზას, ყველა მორწმუნეს და ჯვარცმასთან ერთად კიდევაც გვაზიარებს ქრისტეს აღდგომას. მთავარი არის, რომ ჩვენ მოვიცალოთ ეკლესიაში წავიდეთ და დიდი შაბათის დღე არის გამორჩეული, როდესაც ქრისტეს სხეული იყო საფლავსში დასვენებული, მისი ადამიანური სული ჩავიდა ჯოჯოხეთში, სადაც, რა თქმა უნდა, შემოსრა ჯოჯოხეთის ბჭეები, შეფქვა, ძველი ქართული სიტყვები ესე წარმოაჩენს ღვთის ჩასვლას ჯოჯოხეთში და იქიდან აღმოიყვანა მართალთა სულები. ქრისტე მიიღო არა მხოლოდ ადამიანური სხეული, არამედ ადამიანური სულის მთლიანად ადამიანური ბუნება შეიმოსა და ადამიანური სული ჩადის რა ჯოჯოხეთშიც, როგორც ერთი თქვათ ადამიანთაგანი, მისი კაცება და მისი მღვდელობა არის განუყოფელი და ბუნებრივია. ჯოჯოხეთმან ვეღარ დაიტია ქრისტეს ჩასვლა და იქიდან, ასე ვთქვათ, მოსტაცა ჯოჯოხეთს და ჯოჯოხეთის პავერს სატანას მართალთა სულები და ჯოჯოხეთის სამოთხე მიანიჭა მათ. და ამ დროს ესეთი წესი არის ზოგ ეკლესიაში, უფრო საბერძნეთის ეკლესიებში, ღვთისმსახურების დროს ან დიდი შაბათის მსახურების დროს იწყება დიდი ბრახუნი, კაკუნი, ხმაური, რაც სიმბოლურად გამოსახავს ჯოჯოხეთის ბჭეების დარღვევას. ამ დღეს ეკლესიაში კითხება ლიტურგი წირვაზე, ბასილიკის წირვაზე 15 საწინასწარმეტყველო ძველი აღთქმიდან, სადაც აი მართლაც უნათლესად არის წარმოჩენილი, რომ ქრისტეს მოსვლის მთავარი მიზანი იყო კაცობრიობის აღდგინება. და ესე 15 ძალიან დიდი ეპიზოდი ძველი აღთქმიდან წინდაწინმე მოასწავებდა აღდგომის დიდებულებას, ქრისტეს აღდგომას, რომ სწორედ ამაზე იყო დამოკიდებული კაცობრიობის გადარჩენა,
როგორც ბრძანებს მოციქული პავლე, თანა აღმოდგინა და თანა დამხსნა ჩვენს ეცათა შინაო და ამისთვის ძალიან კარგად გასახსენებელი იქნება ფსალმუნის სიტყვები. Ара დაუტევ სული ჩემი ჯეჯოხეთს, არც ასე წმინდესთა შენსა ხილვად განსახსნელი, მაუწყენ მე გზანი ცხოვრებისანი და აღმოსულ მე სიხარულითა პირისა შენისა ითავ და მართლაც მისი სული არ დაშტა ჯეჯოხეთში, არცა სხეულთა მისთა, ხორცთა მისთა იხილეს განსახსნელი. უნებრივია რომ ხსნილება შემოვიდა მაშინ, როდესაც ადამიანებმა ჩაიდინეს წოდვა, ხოლო ქრისტეს უნებრივია წოდვა არ ქონია, თავად არის ეს ჯულის მომცემელი. Საზღურების დამდგენი და მისი სხეული არაფრით არ გაიხსნებოდა საფლავში, ის აღდგა მესამესა დღესა და სწორედ ეს გახდა წინდი ყველა ჩვენთაგანის აღდგომისა. აღდგომამდე განვლილი მისი ცხოვრება, მისი გზა სწორედ ჩვენთვის მაგალითი უნდა იყოს, თუ როგორ უნდა იცხოვროს მართლმადიდებელმა ქრისტიანმა. წაღან თქვენ ბძანეთ, რომ შიშველი მოოდით და შიშველი წავალ და სწორედ ეს არის უმთავრესი, რომ ადამიანი აქ მატერიალურისთვის ძირითადად უფრო ჩართულია ამ ყოველდღიურ ყოფაში და ავიწყდება ის მთავარი, ის სულიერი სიმდიდრე, რაც რეალურად აქ დედამიწაზე უნდა მოვიხვეჭოთ და შეგვიძლია, რომ აქვე შევიქმნათ ის ამოთხე ადამიანებმა და არა ჯოჯოხეთი, რომელიც ასევე ჩვენი ცხოვრების წესით შეიძლება აქ შევიქმნათ და სწორედ უფალი თავისი ამ ცხოვრების წესი როგორც თქვენ ბძანეთ, მას შეეძლოთ თუნდაც ერთი სიტყვით, რომ ყველაფერი ნათელი ყოფილიყო და ნათელი მოხფენოდა ყველაფერს, მაგრამ სწორედ თავისი ცხოვრების წესი, თითოეული დღი და თითოეული სიტყვით ცდილობდა, რომ ადამიანისთვის ეჩვენებინა თუ როგორი უნდა ყოფილიყო მისი სულიერი ცხოვრება და რა სიმაღლისთვის შეიძლებოდა, რომ მიეღწია ადამიანს სწორი ცხოვრების მეშვეობით. რა თქმა უნდა, ადამიანი შექმნილი არის ბედნიერებისთვის. Самцухарот, ну ეს ძირითადად მიემართებათ იმ ადამიანებს, რომლებიცაც აქვს გარკვეული წმენა და კეთილი განწყობა და დამოკიდებულება ეკლესიისადმი. ისინი ძალიან ხშირად სამწუხაროდ სასუფეველს წარმოიდგენენ, რომ აი სადღაც გარდაცვალების შემდეგ იქნება ეს ნეტარი ცხოვრება. ჩიტების ჭირჭიკი, კბილი, ესეთ საამო სიურცე. Ну, როგორც არის ეს სამოთხე გასახული წიგნებში, თუნდაც დაბადების წიგნში სამოთხე როგორი იყო, მაგრამ ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ სამოთხე დაიკარგა და სამოთხის წილ უფრო აღმოტებული ადგილი სასუფეველი განგვიწეს და ჩვენ და უფალი გვამცნებს, რომ სასუფეველი ცათა შორის თქვენსა არს, ხომ? თუ კი ჩვენ დავიწყებთ მადლის მოხვეჭას და ამის ფორმულას გვაძლევთ ჩვენ მართლმადიდებელი ეკლესია ცნებების შესრულების გზით და ეკლესიის მორჩილების აღსრულების გზით, რა თქმა უნდა სასუფეველი ამავე ცხოვრებაში დაიწყება და აი უფლის გამოც და უდაბნოში ძალიან საგულისხმო არის. ჩვენ კიდევ ერთ საქმეს და ეპიზოდს უნდა შევეხოთ განვითარებად მოვლენას. როდესაც დადგება დიდი მარხვის დასასრული და დღესასწაული, უკვე კულმინაცია დიდი მარხვისა, აღდგომის წინვალი დღესასწაული, რომელიც არის ყველაზე განსხვავებული მსახურება. Ну, ყველა მსახურება რაღაცნაირად გავს ერთმანეთს, მაგრამ ეს მსახურება არის აბსოლუტურად განსხვავებული თავისი ყოლაფრით. აი, ამ დღესასწაულის შემდეგ ძალიან დიდ კონტროლში უნდა ვიყოთ საკუთარი თავის და ყველა მორწმუნე იმისთვის, რომ აი ამ შვიდკვირიანი მარხვის შემდეგ, როდესაც ჩვენ ასე შევავიწროვეთ ეს ჩვენი მატერიალური მოთხოვნილებები, ნუ უზომობაში არ ჩავარდით და ეს ყოლაფერი მიღებული მადლი არ დავკარგოთ, იმიტომ რომ მადლის მიღება სჭირდება დიდი თავგანწირვა. აი აბსოლუტურად ყველაფერი უნდა გააკეთო იმისთვის, აი შენ რა დროც გაქვს, რა ძალაც გაქვს იმისთვის, რომ მადლი მოიხვეჭო, მაგრამ ამის შემდგომ უკვე დგები კიდევ ერთი საფრთხის წინაშე, რომ ეს მადლი დაკარგო. აი ქრისტემ იმარხა რა უდაბნოში 40 დღე და 40 ღამე და მერმე შეემშია, როგორც წერია სახარებებში. ამის შემდგომ მიდის რამასთან გამომცდელი, ეტყვის რომ აი უთხარი აი ამ ქვებს რომ პურებად გადაიქცნენ, ხომ? და ხეთ უფალი რას ეტყვის, რომ არა პურითა ხოლო ცხონდების კაცი, არამედ ყოვლითა სიტყვითა, რომელი გამოვალს პირისაგან მთისა და აი უცებ ესე ერთბაშად გადაჭრა დალევაში და უზომო ჭმაში ნამდვილად არ იქნება სასარგებლო. არ ჩვენი სულიერი ცხოვრებისთვის და მადლისთვის და არც რა თქმა უნდა ჯანმრთელობისთვის და ჩვენს ვინაიდან ვართ რა მართლმადიდებელი ქვეყანა და ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრს ვიცნობ ისეთ, რომელიც ტაძარში ვერ დადის, მაგრამ კიდევაც მარხულობს და სახლში ლოცულობს. და აი მარხვის წესიდან გამომდინარე ძალიან ხშირი არის შინაგანი ორგანოების დარღვევის შემთხვევები, ხომ? ექიმებთან მიდიან ადამიანები, რომელთაც დაზიანებული აქვთ ჯანმრთელობა და ძირითადად ეს შინაგან ორგანოებს უკავშირდებათ და
ამისი ხშირად გამსაცხველი არის სწორედ ეს არაზომიერი დამოკიდებულება, იგივე მარხვის მიმართ, იგივე სახსნელო პერიოდში საკუთთან დამოკიდებულებასთან მიმართებაში. ორივე შემთხვევაში უნდა ვიყოთ ზომიერები. კი, დამთავრდება, რა თქმა უნდა, მარხვა. არ შეიძლება სულას დაჭიმულად რომ იყოს ადამიანი, ცოტა ჭირდება მას მოდუნება, დასვენება, მაგრამ მივიღებთ რა იმ სახსნელო საკვებს და შედარებით უფრო მეტად გავიღიმებ და ცოტა მოგვეხსნება ეს გაცებულობა, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს მარხვა და მოთმინება და თავშეკავება ეს ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების წესი უნდა იყოს, რომ არ ვიყოთ სეზონური ქრისტიანები და ქრისტე ყოველთვის გულში ყავდეს. და აი თქვენ ახსენეთ, ზოგადად როგორ უნდა გავიმარჯოთ ჩვენ, უფალმა მოგცა ჩვენ მაგალითი ამისა, ხო? საყოველთაო განკითხვის ჟამს, როდესაც უკვე დადგება სამყაროს აღსასრული და საბოლოო მისაგებელი პავლე მოციქული ბრძანებს, რომ უფალი მთელ სიბოროტეს განაქარვებს სულით და პირისა მისისათა, ხო? ანუ იქ ერთი ესე ასე ვთქვათ, ქმედებით ხდება სიბოროტის უკვე საბოლოო მისაჩენი. მაგრამ ჩვენს შემთხვევაში უფალი გვაძლევს რა ფორმულას ჩვენი გამარჯვებისა, ეს არის უკვე სხვა გზა არ არის აქ. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სიმდაბლე, გონიერება, განჯის უნარი და რა თქმა უნდა ცოდნა ჯეროვანი წმინდა წერილისა, ისი მაგალითი ჩვენ მოგვცა უფალმა უდაბნოში, როდესაც მან თავისი დიდი სიმდაბლით თავსიდო ეშმაკისაგან გამოცდა. ესეც კი გვაჩვენა ჩვენ იმისთვის, რომ სწორი ცხოვრების გზა მოეცა. დიახ, მამა დავით, ჩვენი საუბრის დასასრულს დროსთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, აი ხშირად ვსაუბრობთ ადამიანები დროის არქონაზე სხვადასხვა კონკრეტული მიზეზის გამო, რის გამოც შეიძლება ვერ ვახერხებდეთ ეკლესიაში მისვლას. ეკლესია გვასწავლის და გვეუბნება, რომ ვნების შვიდეულში სახარებებიდან, რასაც ისწავლით, რასაც გეტყვით, სწორედ აი ამის მიხედვით უნდა იცხოვროთ მთელი წლის განმავლობაში. აი რამდენად არის შესაძლებელი, რომ ადამიანმა საკუთარი შესაძლებლობებით გაიაზროს ის ყველაფერი, რასაც ეკლესია გვასწავლის, რასაც თქვენ საუბრობთ ახლა ჩვენთან სტუმრობისას, რამდენად შეგვიძლია ეს ადამიანებმა, რომ თავად აღვიქვათ და გავიაზროთ, რა უნდა გავაკეთოთ ვნების შვიდეულში და ზოგადად წლის განმავლობაში ეკლესიის მიმართ. ესე ჩვენ და თავად ჩვენი ძალებით, ესე მარტო ჩვენი ძალებით ჩვენ ნამდვილად არაფერი არ შეგვიძლია. როგორც უფალი გვამცნებს, თვინი არ ჩემს და არარა იძალგეთ ყოფა და არც საერთიოდან. ამაზეც ღმერთს უნდა ვეუბნებო ჩვენ, რომ მოგხსეს განშის უნარი განცდა სახარების და ეკლესიის დიდებულებისა და რა თქმა უნდა თვითონ ეს ლოცვაც უკვე ნიშნავს იმას, რომ რაღაცა დონი ჩვენ შევედით ამ მოცემულობაში და ამ საზღურებში. აი ნახეთ, ჩვენ ძალიან ხშირად საუბრობთ თავდაბლობაზე, სინანულზე, მაგრამ ეკლესია ყოველდღიურ რაღაც ლოცვის კანონად გვიჩენს ჩვენ, განსაკუთრებით დიდი მარხვის პერიოდში, ეფრემასტურის ლოცვა, სადაც ესეთი სიტყვები წერია: უფალო, მომეცმე განცდა თვის და ცოდვათა და რა განკითხვას მისცა ჩემისა, ხო? თითქოს მარტივია რა, ანუ იფიქრე შენ თავზე, იყავი შენ თავში, სხვა არ განიკითხო, მაგრამ ეს ჩვენ არ შეგვიძლია. ისევ და ისევ ღმერთს უნდა შევევედ, რომ ჩვენ ყველაფერს, როგორც ერთ-ერთ ყველაზე უმთავრეს კვერექსში არის ყოველი ცხოვრებაი ჩვენი ქრისტეს და ღმერთსა ჩვენსა შევედრეთო. და აგრეთვე ფსალმუში წერია ესეთი სიტყვები, რომ იყავნ უფალო წყალობა შენი ჩვენზე და ვითარცა ჩვენ შენ გესავთ. და რამდენადაც ადამიანი ესე მოიცლის და უფრო მეტად ჩაერთვება, რა თქმა უნდა, ღმერთი თავისი სამართლიანობიდან გამომდინარე მას მეტ განშის უნარს მისცემს. თუმცა ჩვენ ვახსენებთ იქ სახარებისეული ეპიზოდი, რომ უფალი შეიწყნარებს 111-ის ჟამის და მოსრულთა, ვითარცა პირველის ჟამის და მოსრულთა და აღდგომის სახურებაზე ეკითხება საოცარი სიტყვა წმინდა იოანე ოქროპირისა, რომ აი დღეს თანამედროვე ადამიანს რაც ყველაზე მეტად გაახარებდა, აბსოლუტური შემწყნარებული სიტყვა, სადაც ეკლესია ყველას ეპატიჟება, რომ კი, ეს ჩაიარა მარხვის დღეებმა და ვინც იმარხა, იმანაც მიიღოს ჯილდო, მაგრამ ვინც ვერ იმარხა და მოსრული არის ესე გულწრფელობით, მანაც მიიღოს სამეუფო ტაბლიდანო. და მე კიდევ ერთხელ ყველას მოუწოდებ, რომ თუნდაც აი ბოლო დღეს გადაწყვიტოს ადამიანმა მარხვა, ეკლესია არავის ხელს არ კროს, ყველას შეიწყნარებს დიდი სიხარული. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, მამა დავით. წარმატებებს გისურვებთ და გემშვიდობებით. მაყურებელს შევახსენებთ, ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ზღვის უბანში მდებარე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით მექვაბიშვილი.